თავი 21. თუ ნახავ მოკლს ან ველზე დაცემულს ქვეყანაში, რომელსაც გაძლევს დასამკვიდრებლად უფალი შენი ღმერთი და არავის ეცოდინება ვინ მოკლა იგი, უნდა გამოვიდნენ შენი უხუცესები და მსაჯულები და გაზომონ მანძილი იმ ქალაქებამდე, რომლებიც მოკლული სირგვლივაა, რომელი ქალაქიც ახლოს აღმოჩნდება მოკლულთან, აიყვანონ იმ ქალაქის უხუცესებმა დეკეული, რომელიც არ უმუშავებიათ და რომელსაც უღელი არ უზიდია, ჩაიყვანონ დეკეული იმ ქალაქის უხუცესებმა მიგდევულ ხელში, რომელიც არ დამუშავებულა და არ დათესილა და კისერი გადაუმტრიონ მას ამ ხელში. მივიდნენ ახლოს ლევიანი მღვდლები, რადგან ისინი ამოირჩია უფალმა, შენმა ღმერთმა, რომ ემსახურონ მას და აკურთხონ უფლის სახელით, და მათი პირით წყდება ყველა დავა და ყველა ზარალი. მოკლულთან ახლოს მდებარე ქალაქის ყველა უხუცესმა ხელი დაიბანოს ხევში კისერ გადამტრეულ დეკეულზე. ილაპარაკებენ და იტყვიან, ჩვენს ხელს არ დაუღრიაო ეს სისხლი და ჩვენს თვალს არ დაუნახავს. მიუტევე უფალო შენს ხალხს, ისრაელს, რომელიც გამოისყიდე, და ნუ დაადებ უდანაშაულო სისხლს შენ ხალხს, ისრაელს, და მიეტევებათ მათ ეს სისხლი. უნდა მოაშორო უდანაშაულო სისხლი შენს წიაღს, რომ სწორად მოიქცე უფლის თვალში. როცა ომში შენი მტრის წინააღმდეგ გახვალ, ხელში ჩაგიგდებს მათ უფალი შენი ღმერთი და წამოასხამ ტყვეებს, დაინახავ ტყვეთა შორის მშვენიერი გარეგნობის ქალს. ისურვებ მას და ცოლად წაყვანას დაუპირებ, მიიყვანე შენს სახლში, გადაიპარსოს ქალმა თავი და დაიჭრას ფრჩხილები, გაიხადოს ტყვეობის სამოსელი, დარჩეს შენს სახლში და ერთ თვეს იტიროს თავისი დედმამა, ამის მერე შედი მასთან, შეუხლდით და გახდება შენი ცოლი. თუ აღარ ისურვებ მას, მაშინ გაუშვი თავის ნებაზე, ოღონდ ფულზე არ გაყიდო, მონასავით არ მოაქცე, რადგან დაიმორჩილე იგი. თუ კაცს ორი ცოლი ჰყავს, ერთი საყვარელი, მეორე კი საძულველი, შესძენენ მას ძეებს საყვარელიც და საძულველიც, პირმშოკი საძულველს ეყოლება, ძეებისთვის ქონების გადანაწილების დღეს უფლება არ აქვს პირმშოდ საყვარელი ცოლის ძე დაადგინოს საძულველის ძის წინაშე, არამედ საძულველის ძე უნდა აღიაროს პირმშოდ და ორმაგი წილი მისცეს ყველაფრიდან, რაც გააჩნია, რადგან ის არის მისი ძალის დასაბამი, მას ეკუთვნის პირმშოების უფლება. თუ კაცს ჯიუტი და ურჩი დედმამის გაუგონარი შვილი ჰყავს, წვრთნიდნენ მას, მაგრამ მაინც არაფერი შეისმინა, მოჰკიდოს ხელი დედმამამ და წაიყვანონ ქალაქის კარიბჭესთან უხუცესების წინაშე, უთხრან ქალაქის უხუცესებს: ჯიუტი და ურჩია ჩვენი შვილი, ჩვენი ნათქვამის გაუგონარი, ღორმუცელაა და ლოთი. ჩაქოლოს იგი ქალაქის ყველა კაცმა და მოკვდეს. აღმოფხვერი ბოროტება შენი წიაღიდან, მოისმეს მთელი ისრაელი და შეშინდება. თუ სასიკვდილო ცოდვას ჩაიდენს კაცი, მოკლავენ მას და ჩამოკიდებენ ხეზე, არ უნდა გაათევინო მის გვამს ძელზე, არამედ იმავე დღეს დამარხე იგი, რადგან ღმერთის მიერ არის დაწყევლილი ძელზე ჩამოკიდებული. ნუშებილ წალ მიწას, რომელსაც გაძლევს დასამკვიდრებლად უფალი, შენი ღმერთი.